minde a nebi. ღვთისა და მოყვასისადმი თავდადებული ღვაწლით გამორჩეულ ადამიანებს უფალი სხეულებრივი სიკვდილის შემდეგ განსაკუთრებული განდიდებით აჯილდოვებს. მათ ქრისტეს ეკლესია წმინდანებს უწოდებს. წმინდანებისადმი პატივის მიგება ახალი აღთქმის ეკლესიის დაარსებისთანავე გაჩნდა. პირველივე საუკუნეებში მოწამეთა და სხვა წმინდანთა პატივისცემის ნიშნად დაწესდა საგანგებო დღეები, შესაბამისი ლოცვითი წესისა და ლიტურგიის აღსრულებით. ამ ფაქტს მოწმობენ ტერტულიანე, წმინდა კვიპრიანე და მოციქულთა განწესებანი. ქრისტიანობის სახელმწიფო რელიგიად გამოცხადებისთანავე უკვე აშკარად და საზეიმოდ ხდებოდა მათთვის პატივის მიგება, რაც დაკანონდა კიდეც მეოთხე საუკუნეში მიწვეული ლანგრისა და ლაოდიკიის საეკლესიო კრებათა მიერ. მეშვიდე მსოფლიო კრების მონაწილე წმინდა მამებმა დაადგინეს, რომ ვინც არ აღიარებს, რომ ყოველი წმინდანი ღირსად პატივდებულია ღმერთის თვალთა წინაშე და არევედრება მას, როგორც კადნიერების მქონე სუფლის წინაშე სოფლის მეოხებისთვის შეჩვენებულ იყოს. წმინდანთა რიგში ყველაზე აღმატებული მაგალითი სიწმინდისა ჩვენთვის დედა ღვთისმშობელია, რომელსაც ეკლესია საღვთისმსახურო საგალობლებში უპატიოსნეს საქერუბიმთასა და აღმატებით უზეშთა ესესერუბიმთასა, ანუ თავისი სიწმინდით ყველა ზეციურ არსებაზე აღმატებულად მიიჩნევს. წმინდა კრებულს ახალი ეხმის ეკლესია მოზეიმე ეკლესიას უწოდებს, ხოლო ამ ქვეყნად არსებულ ეკლესიას მებრძოლს. მოზეიმე ეკლესიის წმინდანები განიყოფიან პატრიარქ მამამთავრებად, წინასწარმეტყველებად, მოციქულებად, მოციქულთა სწორებად, მღვდელმთავრებად, მოწამეებად, აღმსარებლებად, უვერცხლო მკურნალებად, ღირსმამებად, დედებად და ასე შემდეგ. წმინდა წერილში პატრიარქებად იწოდებიან ადამიანთა მოდგმის ფუძემდებლები, რომელნიც რჯულის მიცემამდე ცხოვრობდნენ და ხალხის ნეობრივი კანონების დაცვისთვის იღწოდნენ. პატრიარქ მამამთავართა ცხოვრებაში წინასწარაა მოსწავებული მომავალი მოვლენები. განასხვავებენ წარღვნამდელ და წარღვნის შემდგომ მამამთავრებს. წინასწარმეტყველნი ის წმინდანები არიან, ვინც სულიწმინდის მადლით კაცობრიობის მომავალს წინასწარმეტყველებდნენ, აუწყებდნენ ადამიანებს მომავალი მესიის შესახებ, ამხელდნენ მათ ცოდვებს, ამხნევებდნენ მორწმუნეებს განსაცდელი ჟამს. წინასწარმეტყველნი მაცხოვრის შობამდე ცხოვრობდნენ. მოციქულები იესო ქრისტეს უახლოესი მოწაფეები იყვნენ, რომლებმაც მსოფლიოს ყველა ხალხს უქადაგეს სახარება. მოციქულები 12 იყვნენ. მათგან ერთმა, იუდა ისკარიოტელმა, მაცხოვარი გასცა და შემდეგ თავი ჩამოიხრჯო. დანარჩენმა 11-მა მის ნაცვლად წილისყრით იესო ქრისტეს 70 მოწაფეთაგან ერთ-ერთი მატათა აერჩია. მოციქულთაგან ორს, პეტრესა და პავლეს, მოციქულთა თავს უწოდებთ, რადგან ისინი განსაკუთრებულად გაისარჯნენ ქრისტიანობის გავრცელებისთვის. 4 მოციქულს, მათეს, მარკოს, ლუკას და იოანეს, რომლებმაც სახარება დაწერეს, მახარებლები ეწოდებათ. მათგან ორნი, მარკოზი და ლუკა, 70-თაგანნი იყვნენ. მოციქულთა სწორნი ეწოდებათ იმ წმინდანებს, რომელნიც მოციქულთა დარად ქადაგებდნენ ჭეშმარიტ სარწმუნოებას სხვადასხვა ქვეყანაში. ესენი იყვნენ მარიამ მაგდალინელი, მეფე კონსტანტინე დიდი, დედოფალი ელენე, წმინდა ნინო ქართულთა განმანათლებელი, მეფე მირიანი და დედოფალი ნანა. წმინდა მღვდელმთავარნი არიან უმაღლესი სამღვდელო იერარქიის წარმომადგენლები, რომლებიც თავისი წმინდა ცხოვრებით სათნო იყვნენ უფალს. ესენი არიან წმინდა ბასილი დიდი, გრიგოლ ღვთისმეტყველი, იოანე ოქროპირი, წმინდა ნიკოლოზ მირონლუკიის მთავარეპისკოპოსი. ხშირად ისინი მსოფლიოს მოძღვრებად იწოდებიან. სასულიერო პირებს, რომელთაც მოწამებრივი ღვაწლი ხვდათ წილად, ეწოდებათ მღვდელმოწამენი.